Ფოჩი ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი საარჩევნო შეხვედრებს განაგზობს ეკაბესელია სპორტული საზოგადოების წარმომადგენლებს შეხვდა. ფოთის გუნიეს სახელობის დრამატულ თეატრში სპორტის სფეროში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. ამ შეხვედრამდე ბესელიამ ქალაქში არსებული სპორტული დარბაზები მოინახულა და იქ არსებულ პირობებს გაეცნო. შეხვედრას ოლიმპიური ჩემპიონი და ახმეტის მაჟორიტარობის კანდიდატი ზურაბ ზვიადაური, ასევე ქართული ოცნების სხვადასხვა რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატები დაესწრნენ. პრობლემების მოგვარებას ჩვენ დავიწყებთ 1 ოქტომბრის შემდეგ და ქართული ოცნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საყურადღებოა სპორტი, ამიტომაც არის სწორედ ჩვენს კოალიციაში სახელოვანი სპორტსმენები, რომლებიც მაჟორიტარებიც არიან. მე მინდა რომ ყველა თვითეულ ადამიანს, თვითეულ სპორტსმენს, ვინც ფოთელი არის, ფოჩი ცხოვრობს, მოუწოდო თქო და მოუწოდო რომ მოვიდეს, გაერთიანდეს და დაგეს ქალბატონი ეგას კვირით. ჩვენ გვინდა უკეთესი მომავალი რო ქონდეს და რომ შეიცვალოს ყველაფერი და უფრო უკეთესად რო იყოს ყველაფერი ჩვენთვის და მთელი საქართველოსათვის და ჩვენ მოვედით აქ რომ ხარი დაუჭიროთ ქართულ ოცნებას.